რატომ შეიძლება იქცეს პარაზიტები ბავშვებში სხვადასხვა დაავადებების მიზეზად და რა რისკებთან არის მათი ორგანიზმში მოხვედრა დაკავშირებული. ბოლო დროს ამ შინაარსის სათაურით ქვეყნდება სტატიები მსოფლიოს სხვადასხვა გავლენიან გამოცემებში. BBC-ს მიერ გამოქვეყნებულ სტატიაში ვკითხულობთ, რომ ნაწლავური ჭიები სხვადასხვა სახეობის არის და მსოფლიოში ყველაზე გავრცელებულ ინფექციებს შორის სახელდება. გლობალურად ჰელმინთოზით ყოველწლიურად 12 მილიონამდე ადამიანი ავადდება და მათი უმრავლესობა ბავშვია. ვინაიდან ბავშვის კუჩი პარაზიტული ჭიის კვერცხის გაუვნებელყოფა ვერ ხერხდება. პარაზიტები ზოგადად წარმოადგენენ ორგანიზმს, რომელიც სხვა ცოცხალი ორგანიზმის ხარჯზე ცხოვრობენ. ძირითადად პარაზიტები ბავშვებში, ანუ ყველაზე მეტად გავრცელებული დაავადებები არის, განსაკუთრებით პატარა ასაკში. ყველაზე მეტად გავრცელებული პარაზიტული დაავადებები არის პარაზიტული ჭიები, ეგრეთ წოდებული ენტერობიოზი, რომელიც ნაწლავებში, ანუ ორგანიზმის ნაწლავებში ცხოვრობს და გადაეცემა ზუსტად ხელის საშუალებით, ფრჩხილებით. მისი კვერცხი გამოიყოფა გარემოში, რომელიც ხდება პირის ღრუში და შემდგომ კუჭნაწლავის სისტემაში. ბოლო დროს სოციალურ ქსელ Facebook-ის სხვადასხვა სამედიცინო ჯგუფებში პარაზიტებთან დაკავშირებით დედები პოსტებს აქვეყნებენ. ძირითადად პარაზიტებისთვის დამახასიათებელი ნიშნები და სიმპტომები აინტერესებთ. ახლახანს პოსტი ამ თემაზე დედების ერთ-ერთ ჯგუფში ცრცელდება, სადაც მშობლები საკუთარი გამოცდილების შესახებ წერენ. გამარჯობა დედებო, ბოლო დროს ჩემს გოგონას უმადობა აქვს, ხან მუცელსაც იტკიებს. თუ გაქვთ გამოცდილება, ჭიებს ხომ არ ახასიათებს ეს სიმპტომები? ან რა სიმპტომატიკაა გამოხატული? კი, გავს ჭიების სიმპტომებს, ღამე კბილებსაც ხომ არ აკრაჭუნებს? პარაზიტებზე გამოიკვლიეთ, რა მის დაგღუპა ამ პრობლემამ. ჩემს შვილს სასუნთ გზებში და შემდეგ ფილტვებში გადაუვიდა. ბოლოს უმძიმესი ოპერაცია ჩაუტარდა. ჩემს შვილს მუცლის ტკივილი ჰქონდა, მოვლითი ტკივილები, ღამე კბილებსაც აკრაჭუნებდა. ანალიზები გავუკეთეთ და პარაზიტები აღმოაჩნდა. სოფლიოს დაავადებათა კონტროლისა და პრევენციის ცენტრის უახლესი მონაცემებით პარაზიტული დაავადებების კლინიკური სურათი მრავალფეროვანია. მუცლის შებერვა, ნაწლავთა არამყარი მოქმედება, ღებინება, მუცლის პერიოდული და ძლიერი ტკივილი, ქავილი უკანა ტანის არეში, ასევე შეიძლება აღინიშნოს ტემპერატურის მომატება, სისუსტე, ძილის დარღვევა, გაღიზიანებადობა, უხალისობა, ცუდი მადა, ბავშვის ზრდის შეფერხება, სხეულის მასის კლება. ეს იმ ნიშნების არასრული ჩამონათვალი რაც ჰელმინთოს ახასიათებს და თუ ეს სიმპტომები ბავშვებს დიდი სიხშირით და ხანგრძლივი დროის განმავლობაში უვითარდებათ, მშობლებმა აუცილებლად უნდა მიმართონ პედიატრს ან ინფექციონისტს, რომ მოხდეს სწრაფი დიაგნოსტირება. ვინაიდან ნაწლავებში ცხოვრობენ, ისინი ხშირად იწვევენ ან კუჭნაწლავის სისტემის მხრივ გართულებებს, როგორიც არის მაგალითად შესაძლებელი ანთებითი დაავადებები, კუჭნაწლავის სისტემის გაჭედვა, ხო, ან ნაწლავის სანათოში გაიჭედება და ან გამოიწვევს ობსტრუქციასაც ქირურგიული ჩარევის მიზეზი შეიძლება გახდეს. შეიძლება ასევე აპენდიციტის, თვითონ აპენდიციტიც გამოიწვიოს, ხო? ანუ მიმდებარე იმის ანთება და შესაბამისად ესეც ქირურგიული ჩარევის მიზეზი გახდეს. ანუ არიან პარაზიტული ორგანიზმები, რომლებიც თავიანთ ციკლს სხვადასხვა ორგანოებში ასრულებენ, მაგალითად კუნთებში და შესაბამისად იწვევს კუნთების ტკივილს. თავის ტვინშიც ცისტის ცირკოზი არის ეგეთი, რომელიც შესაბამისად ანთებას გამოიწვევს. სპეციალისტების თქმით, გარკვეული პერიოდის განმავლობაში ჭიამ შესაძლოა ბუდე ადამიანის სხვადასხვა ორგანოში დაიდოს. გარდა კუნთებისა, ასევე შეიძლება დაიბუდოს თვალის თვალბუდეში და დროთა განმავლობაში სიბრმავე გამოიწვიოს. ზოგიერთი ჭიის სახეობით დასნებოვნება სისხლის ფორმულაზე მოქმედებს, ვინაიდან ჭიები ჰემოგლობინით იკვებებიან და შესაძლოა ბავშვებში ანემიის მიზეზიც გახდეს. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ინფორმაციით, ნიადაგით გადამდები ჰელმინთების ინფექციები მსოფლიოში ყველაზე გავრცელებულ ინფექციებს შორისაა და მსოფლიოს მოსახლეობის 1.5 მილიარდი ადამიანია დაინფიცირებული, რაც მსოფლიო მოსახლეობის 24%-ს უდრის. დაავადების გავრცელების ძირითადი წყარო კი გარემოში მოხვედრილი პარაზიტის კვერცხია. ჩვენი სტატისტიკით ბოლო დროს ექინოკოკოზი თავადობა მიმატა, რაც ძირითადად ცხოველებისგან გადაეცემა ბავშვს. ცხოველები, ვისაცყავს სახლში, ყველა გასეირნების შემდეგ მათ განსაკუთრებული მოვლა სჭირდებათ, რომ სახლში პარაზიტების ეს სახეობა არ გავრცელდეს.
გარემოში მოხვედრილი პარაზიტის კვერცხი არის დაავადების გავრცელების პირველი წყარო. ადამიანი ასევე ინვაზირდება საყოფაცხოვრებო კონტაქტური გზით, მაგალითად დაუბანელი ხელების საშუალებით. აქაც რისკჯგუფი ბავშვები არიან. ამიტომ კრიტიკულად აუცილებელია ხელის რუტინის დაცვა. კიდევ დასნებოვნება ხდება საკვებითაც, კერძოდ გაურეცხავი ბოსტნეულით, მწვანილით, ასევე ხორცითა და ხორცპროდუქტებით, რომლებიც არ არის სათანადოდ დამუშავებული. სპეციალისტები გვირჩევენ ნებისმიერი სიმპტომების გამოვლენისას მშობელმა დაუყოვნებლივ მიმართოს სპეციალისტს. იმ შემთხვევაში, თუ მათ ორგანიზმში აღმოჩნდა რომელიმე სახეობის ჭია მკურნალობის პარალელურად, სახლში განსაკუთრებული ჰიგიენური ნორმის დაცვა ხდება საჭირო. ბავშვის ნივთების ყოველდღიურად გასუფთავება, თეთრეულის და ტანსაცმლის ხშირად გარეცხვა და გაუთოვება, რომ სახლში ჭიების გავრცელება თავიდან ავირიდოთ.